Ქალაქის მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატისთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. საქართველოს ბედი როგორც წარიმართება, მთავარია თვითონ გახდეს მულტიმილიონერი. რა განცხადებას გააკეთეთ? სად დაგიწერეს ეს კითხვა და სად მოხდა? ამაზე საუბრობს ეს ქართული მედია. არ უყურებთ ტელევიზიას? პრეზიდენტის მედია. მათ შორის თქვენი ტელევიზიებიც იყოს და ტევეც რა ამას საუბრობს. პრეზიდენტის მედია საუბრობს. რა კომენტარს გააკეთებთ თქვენ? თქვენთვის როგორია მისაღებია თუ არა ეს ფიქრები? მედია ჯგუფი. ეს არის ნების გამოხატვა. კაცი მოდის და შენ მიდიხარ და პირში თხლი იმას, რა ქვია, რა იმას. ჟურნალისტ ყველაფრის უფლება არ აქვს დედამიწის. დავწყნარდი, საჩივარი იწერება, ყველაფერს თავის პასუხი გაეცემა.